Republikuri partiis tamjdomare Kalbatoni Khatuna Samnidze, Kalbatoni Khatuna mogesaumebit. Madloba rom miigebt monatseloba chvens gadatsemashi. Madlob. Kalbatoni Khatuna, Kalbatoni Khatuna, tken akhla es tsrebit aktsias romelis u randomme tsutshi daiqeba Rustavales gamdzirze. Khalte tsinavda gzalodoba tema gansakutrebit bolo periodshi gaxta zalyan iseti aktualuri. Ras ukavshirebt ai modit danashauze rom visaubrot. Раз უკავშირებთ ქალთა მიმართ ფაქტების გახშირებას, ეს უბრალოდ დანაშაული გახშირდა მართლაც, თუ უბრალოდ ჩვენ ამაზე ხმამაღლა დავიწყეთ საუბარი და მეტი არაფერი, თორე ეს ფაქტები ადრეც ხდებოდა, უბრალოდ თითქოს და ტაბუდადებული თემა დღეს უკვე ესეთი სასაუბრო გახდა და ჩვენ ამაზე თამამად დავიწყეთ საუბარი. Акция პირველ საათზე იწყება, მე უერთდები ამ აქციას და დიდი ხანია ორგანიზატორებთან ერთად საუბრობ ამ თემაზე. Გარდა ამისა, ქალების წინააღმდეგ ძალადობა საქართველოში ყოველთვის იყო აქტუალური თემა და მძიმე თემა. ამაზე საუბრობდნენ ქალთა უფლებების დამცველები, ორგანიზაციები, ადამიანები, ვისაც ეს ჰქვია. დღეს ეს პრობლემა თითქოს და გაშიშულდა, ეს მე ამას არ უკავშირებ დანაშაულის გაზრდას. ეს პრობლემა ყოველთვის არსებობდა საქართველოში. უბრალოდ ის თემა, რომ ოჯახში ძალადობა არის მხოლოდ ოჯახის საქმე, მხოლოდ ოჯახის წევრების საქმე, ამაზე არ უნდა საუბრდეს არავინ. მე ვფიქრობ, ეს შეიცვალა დღეს. ეს არის იმ ადამიანების, იმ ორგანიზაციების, იმ ქალთა უფლებების დამცველების, ასე ვთქვათ, დამსახურება, რომ ეს თემა გამოვიდა უკვე ოჯახის გარეთ. აღართულიან არც ქალები და არც კაცები, რომელსაც ეს თემა ატომღაც ყოველთვის ეგონათ, რომ ოჯახის ძალადობა არის ოჯახის საქმე, გახდა უკვე ჩვენი პრობლემა, თითოეული ჩვენგანის პრობლემა. სწორედ ამიტომ იმართება აქცია, რომ ეს პრობლემა, ქალების მიმართ ძალადობა არ არის ოჯახში, ოჯახის წევრებს, რომელსაც თითოეული ჩვენგანის პრობლემა და მე იმედი მაქვს, რომ პირველ საათზე ძალიან ბევრი ადამიანი შეიკრებება დღეს და ყველანი ერთად ვეტყვით ძალადობას. გასაგები, ანუ აღარ არის ტაბუდადებული ეს თემა და გამოვიდა ასე ვთქვათ საშკაროზე, ამაზე დავიწყეთ თამამად საუბარი უკვე. აი რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, ქალბატონ ხათუნა, ამ მიმართულებით? დანაშაულის დაფარვა, ერთგვარი სტიგმა თუ საზოგადოების არასათანადო რეაქცია? ესე დარწმუნებით ვერ ვიტყვით, რომ ეს თემა ტაბუდადებული არ არის. ძალიან ბევრ ადგილას, რეგიონებში, დედაქალაქშიც მათ შორის, ეს თემა ჯერ კიდევ არის ტაბუდადებული და ბევრი ქალი, რომელიც არის სამწუხარო ძალადობის ხერხი, თვლის თვითონაც, რომ ეს უნდა იყოს მხოლოდ ოჯახის საქმე, ოჯახის წევრების საქმე. ეს არ არის მთლიანად აღმოფხვრული ამ თვალსაზრისით. დღეს ძალადობის პრობლემაში ბევრი მრავალმხრივი და მრავალწახნაგოვანი პრობლემაა. ეს არ არის მხოლოდ ქალების პრობლემა, მხოლოდ მამაკაცების პრობლემა. ბევრი სტერეოტიპია დღეს ჩვენთან საზოგადოებაში, განათლებაში. ბევრ პრობლემას ერთად უნდა შევეჭიდოთ, მაგრამ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ქალთა მოძრაობა და სწორედ ეს აქცია არის პირველი ნაბიჯი ქალთა მოძრაობის კენ გადადგმული, რომ ქალები ვერთიანდებით და ძალადობის ხერხი, ქალები არ არიან მარტო, ჩვენ მათ გვერდით ვდგავართ. ეს არის სწორედ ამ აქციის მიზანი. აი როგორია გასაგები, აი როგორია ამ ყველაფერში სახელმწიფოს როლი, როგორი სტრატეგია უნდა შეიმუშაოს სახელმწიფომ იმისათვის, რომ ქალთა მიმართ ძალადობის პრობლემა ნელ-ნელა მაინც დაიწყოს? ეს უნდა იყოს ყველა მხრივ, ყველა თვალსაზრისით, ყველა სფეროში უნდა იყოს პრიორიტეტული, მათ შორის განათლებაში, მათ შორის სამართალდამცავ სისტემაში. ტრენინგები ძალიან მნიშვნელოვანია სამართალდამცავებისთვის, რომლებიც ამ სფეროში მუშაობენ. განათლების სისტემაში აუცილებელია, რომ ის როლური გენდერული სტერეოტიპები, რომელსაც სამწუხაროდ ხშირად ამკიდრებს ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა, ამ კუთხითაც ძალიან ბევრი რამ აქვს გასაკეთებელი სახელმწიფოს. ბევრი სპეციალისტი მუშაობს ამ თემებზე და იმედი მაქვს, რომ ამ ექსპერტების დახმარებით და ჩართულობით სახელმწიფო უკვე იზრუნებს თითოეულ ამ პრობლემაზე, თითოეულ მრავალმხრივ პრობლემაზე, რასაც უკავშირდება ქალების მიმართ ძალადობა. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. აქცია ქალთა ძალადობის წინააღმდეგ რუსთაველის გამზირზე სულ რამდენიმე წუთში დაიწყება.